ბატონ ლევან, 7 თვე ელოდებოდა თქვენს გადაწყვეტილებას. თქვენი ამომრჩეველი საზოგადოება 7 თვის განმავლობაში გრძელდებოდა პოლიტიკური კრიზისი. რატომ გადაწყვიტა ნაციონალურ მოძრაობამ ბოიკოტი დაესრულებინა? Შვიდი თვე მართლაც იყო საკმაოდ დიდი პერიოდი იმისათვის, რომ და ჩვენ მოვახერხეთ ეს ოპოზიციურ პარტიებთან, სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად მოვახერხეთ ის, რომ რეალურად ვაჩვენეთ საზოგადოებას, რომ ამ ოპოზიციურ სპექტს შეუძლია ერთიანობის, ერთიანი პოზიციის დაფიქსირება, ერთიანობის ხარდაჭერა და ეს მნიშვნელოვანი პროცესი იყო. ჩვენმა ერთიანობამ განაპირობა ის, რომ ქართულოსნებას მოუწია დათმობაზე წამოსვლა, მათ რომ გაგონება არ უნდათ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებში შეთანხმების დოკუმენტში ჩაიდო, რომ 53%-ის ვერაღების შემთხვევაში თვითმმართველობის არჩევნებში მათ მოუწევთ ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებზე წასვლა და ეს ბუნებრივია მიღწევა იყო. რატომ თავიდან არ მოაწერეთ მიშელის დოკუმენტს ნაციონალურ მოძრაობამ ხელი, ეს ყველასათვის გასაგები იყო. მე მგონი, როდესაც პარტიის თავმჯდომარე დაკავებულია, უკანონო დაპატიმრებული და პოლიტპატიმრის სტატუსი აქვს საერთაშორისო და ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების მხრიდან მინიჭებული, ბუნებრივია გაუმართლებელი და მიზანშეწონილი. თუმცა ხელს ეხლაც არ აწერთ, ბატონ ლევან, ხელს არ აწერთ და ეს საწყენად მიიღეს მათ შორის პარტნიორებმა, რომელზეც მათ შორის იგივე ბატონ ნიკა მელია საუბრობს, რომ ძალიან მალე გამონახა მათთან საერთო ენა, როგორც კი გამოვიდა საჯილახსრულების დაწესებულებიდან. ამიტომ ეს მიღწევა არის ნამდვილად და ოპოზიციას რომ გამოეჩინა მართლაც ნებისყოფა და მართლაც მოთმინება და კიდევ საბოლოოდ ერთიანობის პოზიცია დაგვიფიქსირებინა მელიას საკითხთან მიმართებაში, ხელმოწერის საკითხთან მიმართებაში, იმ საკითხთან მიმართებაში, რომელიც დღეს ბუნდოვანი არის მიშელის დოკუმენტში და ინტერპრეტაციისაგან სიცილობს, თუნდაც იგივე ამნისტიის გათვალისწინებული საკითხები უნდა ეხებოდეს ეს მარტო პოლიტპატიმრებს, როგორც ეს მიშელის დოკუმენტშია გაწერილი, თუ როგორც ქართული ოცნებამ შემოაპარა ეხლა საკითხები, რომ პოლიციელებზე და მაღალი თანამდებობის პირებზე უნდა გავრცელდეს, ესეც დებატებისაგანი არის. საარჩევნო კოდექსად გათვალისწინებული უამრავი საკითხი. მართსაჯულების რეფორმასთან დაკავშირებით თქვენ იცით, რომ ქართული ოცნება უკვე არ ხვევს ამ შეთანხმების აქტით გათვალისწინებულ დებულებებს და შეერთებული შტატების ელჩს და ევროკავშირის ელჩს მოუწია დამატებითი განცხადების და მოწოდების გაკეთება, რომ არ ჩაედინათ ის, რაც ჩაედინა იუსტიციის მომავალს. თუმცა ბატონო ლევან, თქვენ რომ ხელს არ აწერთ აი ამ დოკუმენტს, სწორედ ეს ჩათვალა ევროპარლამენტარმა, რომელსაც შეგახსენებთ, რომ მან არაერთხელ მთელი აი ამ თვეების განმავლობაში თავის განცხადებებით დაიცვა მათ შორის თქვენი პარტიის პოზიცია და დაიცვა ნიკა მელია არაერთხელ. მან დაწერა განცხადებაში პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე თავის არიდება და დანარჩენი ოპოზიციის ხარჯზე გასვლა არაკონსტრუქციული პოლიტიკის ნიშანია. დავით, უნდა მასაუბროთ. მე მგონი თქვენ უფრო მეტს საუბროთ ვინმე და ამიტომ შეიძლება მასალოთ ხოლმე. მე გისვამკითხებს, ვაპირებ, რომ ამ კითხვაზე პასუხი, რომელზეც თქვენ უკვე დამისვით ეს კითხვა, რომ ევროპარლამენტარები აკრიტიკებენ ამას, ამაზე პასუხისგაცემას ნამდვილად ვაპირებ და ეხლავე მოგახსენებთ. ამიტომ ჩვენ ხედავთ ერთი ნაციონალურ მოძრაობა და ჩვენი ბლოკი ხედავს, რომ ერთის ხრევ მიშელის დოკუმენტი იყო მიღწევა და ჩვენმა ევროპელმა პარტიორებმა ამაში დიდი წვლილი მიიღეს და ბუნებრივია მათი ეს განცხადება, სადაც ისინი ერთის ხრევ მოგვიწონებენ და ბლოკის გადაწყვეტილებას, რომ შევდივართ საპარლამენტში და საპარლამენტო ბერკეტებს გამოვიყენებ ჩემდგომი ძოლისათვის, ეს მათთვის მისაღები არის, მაგრამ ბუნებრივია გვაკრიტიკებენ იმ საკითხთან მიმართებაში, რომლის ასე ვთქვათ ახსრულ ხელმოწერასაც არ ვახდეთ, იმიტომ რომ თავად არიან ავტორები ამ დოკუმენტის და ბუნებრივია გული შეტკივათ ამ დოკუმენტთან მიმართებაში, მაგრამ ჩვენ იმავდროულად ხედავთ, რომ იგივე ჩვენი ევროპელი პარტნიორები, იგივე ჩვენი დასავლელი პარტნიორები აკრიტიკებენ უკვე ქართულ ოცნებას ამ დოკუმენტთან მიმართებაში და ამბობენ, რომ ისინი ქართული ოცნება არ იზიარებს ამ დოკუმენტით გათვალისწინებულ სულისკვეთებას და უკვე არ ყოს. და რაც თავარი ამნისტიის აქტი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წინაღობა არის, რომ ჩვენ ვერ ვაწერთ ამ ამნისტიის აქტს ხელს, იმიტომ რომ ჩვენი ამომრჩევლისათვის და ზოგადად იმ ოპოზიციური ამომრჩევლისათვის, რომელმაც 20 ივნისის ღამე გააპროტესტა და საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი არის ეს, რომელიც მართლა გულწრფელად გამოვიდა იმ საპროტესტო აქციაზე და დააფიქსირა, რომ კოლაბორაციონიზმი ოკუპანტ ქვეყნის წარმომადგენლებთან არ შეიძლება დაუშვებელი არის და ამ აქციებში მიიღო მონაწილეობა, დღეს ქართული ოცნება ცდილობს, რომ ეს ისტორია, თანამედროვე საქართველოს ისტორია გადაწეროს და 20 ივნისის ღამე ეს რეალურად რაღაც კრიმინალურ შემთხვევად მონათლოს და აქ ამნისტია გაავრცელოს. ამიტომ ეს 20 ივნისის ღამე მართლა სულ სხვა მოვლენა იყო უახლოესი საქართველოს ისტორიაში. რომ შესულიყავით უფრო ადრე, არ მიგაჩნიათ, რომ შეგეძლოთ ეს ყველაფერი შეგეცვალათ კურსთან მიმართებაში? ამიტომ ვამბობთ ჩვენ,
რომ ამ ამნისტიის აქტიდან გამომდინარე, შინაარსთან გამომდინარე, ვერ მივიღებთ მონაწილეობას ხელმოწერაში და იმავდროულად იქიდან გამომდინარე, რომ არც ერთი პუნქტი უკვე არ არის დაცული ქართული ოსტემის მხრიდან და ჩვენ ხედავთ, რომ ყოველდღიურად ახდენს ამ დოკუმენტის გათვალისწინებული პრინციპების და საკითხების დარღვას. ამიტომ ამბობთ ჩვენ, რომ ჩვენ ქართულ ოცნებას ვერ შეურქვნით და არ შეურქვნით კომფორტულ გარემოს. ბატონ ლევან, მაშინ რისთვის შედიხართ პარლამენტში? შეგიძლიათ მიხსნათ, ნაციონალური მოძრაობა რატომ შედის პარლამენტში? შედის ნაციონალური მოძრაობა შედის პარლამენტში იქიდან გამომდინარე, რომ არც ერთი კომფორტული ზონა არ დაუტოვოთ დღეს ქართულ ოცნებას თავისი პოლიტიკის და თავისი დემაგოგიის გასავრცელებლად. ჩვენ ხედავთ, რომ რა ისტერია აქვთ გამართული ქართული ოცნების წარმომადგენლებს ENM-ის და ბლოკის შესვლა არ შესვლას დაკავშირებით და აცხადებენ ყოველდღიურ რეჟიმში. ყოველი მათი ლიდერი გამოდის და ვალდებულ ათვლის თავს, რომ ასე ეს ისტერიული განცხადებები გავრცელონ, იმიტომ რომ მათთვის მიუღებელი არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პარლამენტში არსებობა. მათთვის კომფორტული არის ის გარემო, რომელიც ახლა მოიწყეს და აჩვენებენ საზოგადოებასაც, მათ შორის საერთაშორისო საზოგადოებასაც, რომ თურმე ყველაფერი იგზია ქვეყანაში, თურმე ოპოზიციის ნაწილი შევიდა პარლამენტში და ყველაფერი იგზია და ყველაფერი კარგად ვითარდება. ულტიმატუმი მოვისმინეთ დღეს ქართული ოცნებიდან, ბატონო ლევან. ქვეყანაში ბევრად უფრო მძიმე ვითარება, ვინემ თუნდაც შვიდითვის წინ. რეალურად ქვეყანა მართლა სიღატაკის ზღვარზე არის, ეკონომიკური პრობლემების ზღვარზე არის და მოსახლეობა მას ყოველდღიურად გრძნობს თავის თავზე. ამიტომ ვამბობთ ჩვენ, რომ ჩვენ უნდა შევიდეთ პარლამენტში და აი ეს კომფორტული გარემო, რომელიც დღეს აქვს პარლამენტში ქართულ ოცნებას, ბუნებრივია ეს კომფორტის ზონიდან უნდა გამოვიყვანოთ და თვალნათლივ დავაყნოთ იმ რეალური პრობლემების წინაშე, რომელიც დღეს ქვეყანას აწუხებს. იმავდროულად ჩვენ უნდა შევძლოთ ოპოზიციური სპექტრის გაერთიანება, ის ოპოზიციური სპექტრი, რომელიც პარლამენტში არის შესული. ერთად უნდა გავძლიერდეთ და ერთიანი ფრონტი უნდა შევქმნათ ქართული ოცნების წინააღმდეგ და რეალურად ჩვენ ოპოზიციურ პარტიებთან და ფრაქციებთან ერთად უნდა ჩავებათ უკვე თვითმმართველობის არჩევნებში, იმიტომ რომ თავარი გამოწვევა დღეს არის 53% თვითმმართველობის არჩევნებში. ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილება შესვლასთან დაკავშირებით, ბატონ ლევან, ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილება პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით, ცოტა მოულოდნელი, გასაბრაზებელი აღმოჩნდა, მათ შორის თქვენი კოლეგებისთვის, ოპოზიციას გულისხმობ. იგივე გიორგი ვაშაძე, რომელსაც პირდაპირ თქვა, რომ თუ მიშელის დოკუმენტს ხელს არ აწერ, აბა რა უნდა აკეთო პარლამენტში. ალეკო ელისაშვილი, რომელიც ამბობს, რომ თუ ხელს არ აწერ და ისე შემოდიხარ პარლამენტში, ან კომიტეტის თავმჯდომარეობა რატომ უნდა მოითხო, ან დელეგაციები, რა დაკარგვიათ აქ? ეს სასტუმრო არ არის. ჩვენ ამ ადამიანებს უნდა გავცეთ პასუხი მარტივად. ჩვენ არ ვაწერთ მიშელის დოკუმენტს ხელს, იმავდროულად არ ვღებულობთ მონაწილეობას მიშელის დოკუმენტით გათვალისწინებული ძალაუფლების გადანაწილებაში და იმ თანამდებობების გადანაწილებაში, რომელიც მიშელის დოკუმენტში არის საუბარი არის. კომიტეტის თავმჯდომარეები, საპარლამენტო დელეგაციის ხელმძღვანელობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ბუნებრივია, ეს ჩვენთვის ინტერესისაკენს არ წარმოადგენს, იმ თავითვე გაკეთდა შესაბამისი განცხადება, მაგრამ რაც შეეხება მიშელის დოკუმენტით გათვალისწინებული საკითხების განხილვაში, იქნება ეს მართლმსაჯულების საკითხები, იქნება ეს საარჩევნო კოდექსი, იქნება სხვა კორუფციული საკითხები და ასე შემდეგ, ბუნებრივია ამაში ჩავერთვებით, ამაში მონაწილეობას მივიღებთ და კიდევ ერთხელ ვამბობთ, გამოვიყვანთ ქართულ ოცნებას კომფორტის ზონიდან და რეალური ბრძოლა უნდა გაუმართოთ. ეს ბრძოლა იქნება ერთიანი. ჩვენ არ ვაპირებთ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ცალკე ბრძოლას. მათ შორის ვაშაძესთან, მათ შორის სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებთან ჩვენ ვაპირებთ, რომ გამოვნახოთ საერთო გზები. ჩვენ არ უნდა ვეძებოთ განსხვავები გვაქვს, ვინ უფრო ადრე შევიდა, ვინ უფრო გვიან შევიდა. ბატონ ლევან, რადგანაც ამას ამბობთ, მაშინ აქვე გიქხავთ დასაზუსტებლად და თვითმართველობის არჩევნებისათვის მივახციოთ ხალხთან ერთად იმას, რომ ქართულ ოცნებამ ვერა იყოს 53%, რეალურად ეს იყოს რეფერენდუმი და ამ თვითმართველობის არჩევნებით პრაქტიკულად ჩამოაშორეთ ქართული ოცნება ხელისუფლებას. ბატონ ლევან, ქალბატონო თამარ კორძაიამ მოაწერა ხელი და ისინი თქვენ საარჩევნო ბლოკში იყვნენ. ეს არ იყო საწყენი თქვენთვის, თქვენი პოლიტიკური გუნდისთვის? არ არის საწყენი, იმიტომ რომ თამარ კორძაია მართლა მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ზოგადად აი ბოიკოტირების პროცესში და იმ პროცესში, რასაც ქვია ქართული ოცნების, ასე ვქო, დანაშაულებრივი პოლიტიკის გამომჟღავნება არჩევნების გაყალბებასთან მიმართებაში. პრაქტიკულად მან შექმნა აი ეს, ასე ვქო, სარჩელები, რომლითაც გამოაშკარავდა თუ როგორ
ხუთ მარტივად აყალბებდა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ქართული ოცნება არჩევნებს და რეალურად ეს დააკომენტირა. ამიტომ ჩვენ ბუნებრივია პატივსაცემთ მის გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ რესპუბლიკურმა პარტიამ ქალბატონმა ხათნასამიძემ მოაწერა ამ დოკუმენტს, ხელი მას თავისი ასე თქვა არგუმენტაცია ჰქონდა რატომ მოაწერა ხელს, ამიტომ ეს პარტიული საერთო გადაწყვეტილება აბსოლუტურად მისაღები და გასაგები არის ჩვენთვის, ამიტომ არანაირ პრობლემას არ ხვდა ჩვენ მომავალშიც როგორც გითხარით, არა მარტო რესპუბლიკელებთან, არამედ სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ვაპირებთ, რომ შევქმნათ და ვისაუბროთ იმაზე, რომ კვლავ ერთიანობით ვებრძოლოთ ქართულ ოცნებას იმისათვის, რომ მივახციოთ იმ პრობლემების გადაწყვეტას, რომელიც ჩვენ მოსახლეობას აწუხებს. ბატონ ლევან, ერთი კითხვაც უნდა დაგისვათ აუცილებლად ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით. ირაკლი ყობახიძისგან ულტიმატუმი იყო ფაქტიურად წამოყენებული თქვენი პოლიტიკური გუნდის მიმართ. თუ ხელს არ მოაწერთ ვერცერთ სამუშაო ჯგუფში, რომელიც სასამართლო და საარჩევნო რეფორმებზეა შექმნილი, მონაწილეობას ვერ მიიღებთ. ხო, მოდით ესე ვთქვათ, ირაკლი ყობახიძე დღეს უფრო ელაპარაკებდა თავის ამომრჩეველს და თავის ამომრჩეველს ასე ვთქვათ ამხნევებს, იმიტომ რომ მათთვის აბსოლუტურად მიუღებელი იყო ერთიანი ეროვნული მოძრაობის შესვლა პარლამენტში და ამას ისტერიულად რამდენიმე დღის განმავლობაში ამას ამტკიცებენ სხვადასხვა პროვოკაციული განცხადებებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ რეალურად ეს არ არის სერიოზული. ჩვენ რა პრივილეგიებს გვართვებენ, რომელსაც იმ პრივილეგიებს, რომელსაც არ ცხებულობთ და არც გვაინტერესებს საერთოდ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიშელის დოკუმენტით გათვალისწინებულ არცერთ ასე თქვა ძალაუფლების გადანაწილების საკითხში, თანამდებობების გადანაწილების საკითხში, როგორც ეს გათვალისწინებულია კომიტეტის თავმჯდომარეები იქნება თუ საპარლამენტო დელეგაციის ხელმძღვანელები, ჩვენ მონაწილეობას არ მივიღებთ, მაგრამ ის რაც გათვალისწინებული არის რეგლამენტით, რომ ჩვენ სამუშაო ჯგუფში მონაწილეობის უფლება გვაქვს, კომიტეტის თომადაც მონაწილეობის უფლება გვაქვს და სხვა საკითხებში განხილვებში მონაწილეობის უფლება გვაქვს, ეს რეგლამენტით დადგენილი არის, კონსტიტუციით დადგენილია და ამას ვერც ირაკლი ყობახიძე გადაწყვეტავს, ვერც ზარქოა და ვერც სხვები. ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, აბსოლუტურად არ არის საჭირო ახლა ეს ასე თქვა კუნთების ჩვენება ქართული ოცნების ხდა და თავიანთი ამომრჩევლის გახმო გამხნევება. ჩვენ არ ვიღებთ იმ თანამდებობას, რომელიც მიშელის დოკუმენტში გათვალისწინებული. კიდევ ერთხელ ვსაუბრობ, კომიტეტის თავმჯდომარეების პოსტების გადანაწილება და დელეგაციის ხელმძღვანელების. ისაც რეგლამენტით, ისედაც გათვალისწინებული არის ზოგადად სტრუქტურებისათვის, ფრაქციებისათვის და ამასთან ბუნებრივი ამას ვერავინ ვერ შეცვლის და ეს ჩვეულებრივად ამით ვისარგებლობთ, იმიტომ რომ საპარლამენტო საქმიანობის შინაარსი სწორედ ეს არის. ბატონ ლევან, თვითმმართველობის საარჩევნებთან დაკავშირებით უფრო ხაზგასმით და დეტალურად გაქვთ არა უკვე ჩამოყალიბებული ბრძოლის სტრატეგია, გარდა იმისა რომ გასაგებია პარლამენტს თქვენ გამოიყენებთ ერთ-ერთ ბრძოლის ველად იმისთვის რომ თვითმმართველობის არჩევნებში მიაღწიოთ იმ შედეგს რომელიც სურს რომ პარტიამ ნახოს. ვინ იქნება ის ლიდერი რომელიც დედაქალაქში იქნება და სხვა ქალაქებს რაც შეეხება? გაქვთ არა უკვე თუნდაც შავად ესე რომ ქალებში ჩამოყალიბებულის? რა თქმა უნდა, ერთიანაციონალურ მოძრაობა როგორც მთავარი ოპოზიციური ძალა, ყველაზე დიდი ოპოზიციური ძალა ემზადება თვითმმართველობის არჩევნებისათვის, იმიტომ რომ ის რაც მიღწეული იქნა ჩვენი ბოიკოტით, რომ თვითმმართველობის არჩევნების და 53%-ის საკითხი მიება ადამიანთა საპარლამენტო არჩევნებს, ეს მართლა მიღწევა არ და ეს მიღწევა ერთიანაციონალურ მოძრაობა ჩვენმა ელექტორატმა და ოპოზიციურმა ელექტორატმა ერთად მიაღწია, ყველა ოპოზიციურმა პარტიამ ერთად მიაღწია, ამიტომ ჩვენთვის თავარი არის ახლა ორგანიზაციულად, ტექნიკურად ემზადებით, მაგრამ თავარი სტრატეგია უნდა იყოს, რომ ერთობით გავიმარჯოთ. ჩვენი თავარი ამოცანა პარლამენტში შესვლა და ზოგადად უახლოესი პოლიტიკური დღესასწაულის კინება ის, რომ სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად შექმნათ ახალი საერთო დღესასწაული, შექმნათ ერთობა და ამ ერთობით ვაიძულოთ გამოვიდეთ თვითმმართველობის საჩინოებში და ვაიძულოთ ასე ვთქვათ ქართული ოცნება ჩამოვაშოროთ ხელისუფლები და იმიტომ 53% დღევანდელი რეალობის გათვალისწინებით, დღევანდელი გამოკითხვებით, დღევანდელი პრობლემებით, რომელიც აქ ქვეყანას იქნება, ეს ეკონომიკური კრიზისი, სოციალური კრიზისი, კოვიდის სფეროში არსებული და ჯანდაცვის სფეროში არსებული კრიზისი, ბუნებრივია 53% კი არა, შეიძლება 95%-იც ვერ აიღოს ქართულმა ოცნებამ. ამიტომ ჩვენთვის თავარი ახლა არის, რომ საზოგადოებას ვაჩვენოთ ალტერნატიული ძლიერი ერთიანი ძალა, რომელიც მზად არის, რომ გადაიბაროს ხელისუფლება და შეძლოს ქვეყნის რეალურად კრიზისიდან გამოყვანა. ბოლო კითხვა, როდის შეხვალთ პარლამენტში და თუ კი გირჩის წარმომადგენლები, ლიდერები მართლა წყლის თოფები დაგვდნენ, როგორი იქნება ნაციონალური მოძრაობის პასუხი დღეს?
მათქვეს რომ ესე დახვედრას მოუწყობენ ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენ დღეს გავაგზავნეთ შესაბამისი დოკუმენტაცია საპროცედურო საკითხთა კომიტეტი უახლოეს პერიოდის განმავლობაში იმედს გამოთქვათ რომ განიხილავს ამ დოკუმენტს და შესაბამის დასკვნას წარუდგენს ბიუროსტომას, ბიუროსტომა დაარეგისტრირებს და ჩვენ უკვე მომავალი საპარლამენტო სესიების კვირიდან შეგვეძლება აქტიურად ჩავერთოთ საპარლამენტო საქმიანობაში. რაც შეეხება ჩვენ გირჩ კოლეგებს, ისინი ამ პარლამენტში კარგი გასართობი ნახეს, მოდივად ერთობი და სწორედ ხალხ ვიმედოვნებთ რომ მალე ასე ვთქვათ ამ გართობას დაამთავრებენ და საქმეს მოკიდებენ ხალხს. ბუნებრივია ჩვენ მათანაც უნდა ვითანამშრომლოთ, იმიტომ რომ ჩვენი პასუხისგებლობა გვაიძულებს რომ ყველა ოპოზიციურ ფრაქციასთან, წარმომადგენლობასთან ვითანამშრომლოთ იმისათვის რომ ქართული ოცნება ჩამოაშოროთ ხელისუფლებას.